თუ ბელგიაში პირველად მიდიხარ და არ იცი როგორ უნდა მიხვიდე აეროპორტიდან ქალაქის ცენტრში, უყური ამ ვიდეოს ბოლომდე და მე გასწავლი ძალიან მარტივად. პასპორტ კონტროლის გავლის შემდეგ სუსტად ისე წამოდით, როგორც ვიდეოშია და დაინახავთ მწვანე და წითელ გასასვლელებს. სანამ აეროპორტიდან გავალთ, მოდით გაჩვენებთ, თუ როგორ შეიძინოთ ბილეთები მარტივად. ხელმარცხნივ, როგორც ვიდეოში ჩანს, დგას ფლიპკოს აპარატები, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ ბილეთები 1, 2 ან 3 რამდენიც იქნებით იმდენი ადამიანი, გადახდა შეგიძლიათ ბარათით. ასევე შეგიძლიათ იყიდოთ ონლაინ წინასწარ, უმჯობესია ყოველთვის იყიდოთ ონლაინ საიტზე flipko.com. ფასი 18 ევრო და 99 ცენტი. როგორც კი ბილეთებს აიღებთ, ვიდეოში როგორც არის ნაჩვენები, ისე გამოვუყევით გასასვლელს. იარეთ პირდაპირ გაიღება ახლა ეს კარები, გავალთ და შემდეგ გავალთ ხელმარცხნივ და დავინახავთ გასასვლელს. როგორც კი აეროპორტიდან გამოვხვალთ, ხელმარჯვნივ გავუყევით ბოლომდე და დაინახავთ რკინის ჯებირებს, რაზეც გაივლით და გამოსული ხართ აეროპორტიდან. გამოვხვალთ თუ არა, გაუხვიეთ ხელმარცხნივ და პირდაპირ ბუშტებიანი გოგონების წინ დაინახავთ ტრაფარეთს, სადაც მინიშნებულია თუ საით უნდა წახვიდეთ ფლიპკოს ავტობუსების მოსაძებნად. აქაც ხელმარცხნივ გავუხვევთ, არ შეგეშინდეთ ეს წერეთელი არ გეგონოთ. იქაც რემონტი მიმდინარეობდა, ამიტომ გადაკეტილი იყო და შეიძლება თქვენ როცა ჩახვალთ უკვე ეს ჯებირებიც აღარ იყოს. მოკლედ ჩაუყევით ამას პირდაპირ და თითქმის ყველგან არის მინიშნებები, საით უნდა გაუხვიოთ და დაინახავთ ფლიპკოს ავტობუსებს. ბილეთების ყიდვა ძალიან გამარტივებულადაც აქვთ. აქაც არის აპარატები და ასევე სალარო, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ ბილეთები. მიხვალთ აგერ ავტობუსთან და ავტობუსი მიგიყვანთ ცენტრალურ სადგურში. ესე ჩვენი ბრიუსელი. ბედნიერი დასვენება და კარგი მგზავრობა.